ოჯახი ჩემი ქვეყანა ჩემი დასული არ იქნება მე ნატო არ მინდა საზოგადოებრივ ჩვენ ნიჰილისტური გამოკიდებულია უარყოფითი ნატოს მიმართ გაიზარდა და ამას თვალები უნდა თვალებში შეხვედროთ ამ სიმართლეს ანუ ჩვენ ვართ პოლანის ადამიანები ვინც რეალურად ვიცით რომ საქართველოს უსაფრთხოების ესე იგი საშუალება ერთ-ერთი არის ზუსტად ეს საერთაშორისო ორგანიზაცია რომელსაც შეუძლია გორში დაუდგეს ერთმანეთს ეხლა ეს განწყობა გაზრდილია მოსახლეობის ადამიანების ძალიან რთულია თავისი სოციალური პრობლემებით იქნება და თავისი ყოფის პრობლემებით დაკავებული ადამიანების უხსნა არა ისე რა არის ცოტაც კიდე მოვიცადოთ და კითხვა გიწონს მე ცოტა მოწილი ადამიანები რომ აი ეხლა როდესაც რუსეთის არ შეხო ამბობთ რომ რუსეთის აგრესია განპირობებული იყო ერთ-ერთი იმითაც რომ საქართველოს ნატოში ნატოს წევრობა მოინდომა ხო ეხლა ვამბობ აი უბრალო ადამიანი მეკითხება ჩვეულებრივი ადამიანი უბრალო ადამიანი არა სწორია ჩვეულებრივი ადამიანი რომელიც ამ საქმეში ნაკლები ჩაღებულია კითხავს რომ ჩვენ ისევ აგრძელებთ ამ ნატოსკენ სვლას. თან პერსპექტივა როგორ ჩანს იწელება დროში. თუ მაშინ ესე იგი დაგვიგვითხდა ომი რუსეთმა და დაგვიწყო ომი ამ ერთ-ერთი მიზეზი ეს იყო, ეხლა ვარეთ იგივეს არ გააკეთეს, თორსა მაშინ შედარები ძლიერები ვიყავით, მაშინ რუსეთს უნდა გაებედა, ეხლა უკვე გაბედული აქვს, ავტორიტეტის შეეცა ასე ქვია, ასე ვთქვათ, შელახული, დასაკარგი არაფერი არ არის, ცუდი გაკეთებული აქვს უკვე და კიდე გააკეთებს მეორეს. და უფრო ხმად შემოვა. ჩვენ ხო ვიცით რომ ახლა მე გეგმა თვალით არ მინახია, მაგრამ ახლა ნუ ადამიანები თულები ამ საქმეს ახსენეთ ისინი ცოდნეთ, ვიცი რომ არსებობდა ყოველ შემთხვევაში გეგმა, რომელიც საქართველოს სხვა კუთხეების ასე ვთქვათ, ხელშეხებასაც ითვალისწინებდა. ჩვენ ვიცით რომ მეხუთე კოლონა სერიოზული მუშაობდა ჯავახეთში. ჩვენ ვიცით რა სახის ფურცლები რიგდებოდა პროგრამაციებს ეძახიან დასავლეთ საქართველოს რიგ რაიონებში. ჩვენ ვიცით როგორი ქცეოდნენ ოკუპანტები ერთ ადგილას და როგორი ქცეოდნენ მეორე ადგილას. ვიცით რა კატეგორიის ხალხი იყო შეხლა რამდენი სამხედრო ქართული სამხედრო მოსამსახურე ყავდა და რა დამოცანა ჰქონდათ მათ დავალებული. ეს ყველაფერი ვიცით. აქედან გამომდინარე მე შემიძლია გითხრათ რომ აი ადამიანს რომელიც მე ამ კითხვას გამისვლას უბრალოდ პასუხს ვერცხებ. ვერცხებ სამწუხაროდ დაშემილია უთხრა რომ აი იცი რა არის ნატო აღარ ვარდა. ან არა ცოტა ხანი კიდე მოვიცადოთ. ის ამბობს ვიცი კიდე კარგი რომ მოლდავეთ ეგეთი ბედიეთი იმიტომ ის არგუმენტი მაინც გვაქვს იცი რომ ნეიტრალიტეტიც არ ვარდა. ეხო ხედავ მოლდავეთის საკითხი ხოზაკის გეგმა იყო ჩემო ბატონო მოლაპარაკება იყო ყველაფერი იყო მაინც არ გამოვიდა. ასე რომ ეს არის თული მდგომარეობა უცვლესი მდგომარეობა და შესაძლოა ხელისუფლებამ რა განაშაული და შეცდომები ჩაიდინა მანამდე ეს ერთია, მაგრამ აი ხა დღეს ამაზე პასუხის გაცემა ყოველ ბურთფელად შეიძლება და არ შეიძლება რაღაცა განსაკუთრებული მოლოდინების შექმნა. უნდა უთხრა რომ აი ესეთი მდგომარეობაა და სხვა რაც უნდა გავუნახოთ. ფახტანგ და შემდეგ გიორგი უბრალოდ ფებრუვლის თვეში მომწია ბერლინში ყოფნა ნატოს უსაფრთხოების აკადემიაში და ერთ-ერთ ლექციისას ხეფერის მოადგილეს ბატონ მარტინედმანს ვკითხე რომ რომ შეიძლება საქართველოს მიიღოს მიუხედავად იმისა რომ მართალია ჩვენ ჯერ არ გვაქვს დემოკრატიის ის ხარისი რომელსაც ითხოვს სტანდარტები და ამავდროულად იმიტომ რომ რეალურად ნატოს ისტორიაში არსებობს პერიოდები როდესაც მათმა მიიღეს ამ ორგანიზაციამ წევრობას მიიღო სახელმწიფოები რომლებიც იმ დროისთვის და თუნდაც ახლაც მოდით გულწრფელად ვაღიაროთ აინდამაინც თავისი დემოკრატიის ხარისი დიდად ვერ დაიკვეხნიან და ესე იგი შესონების მერე კერძო საუბრებში მახსოვს მიპასუხა ესეთი რამ რომ ეს დემოკრატია ხომ თავად თქვენ თვითონ ჭირდება. ახ გემილებზე ჩამოვარდა უბრალოდ და ამას მოვაყოლე ეს ყველაფერი რომ მე მესმის რომ ძალიან რთულია ახლა იმ დევნიუს რომელთა შორის 15 წელი სხვა შორის თქვენი მონამორჩილებს გახავთ აუხსნა რომ ისეთ რა ახლა ნატოს ცოტა ხანი კიდევ მოთმინება გმართებს აი ახლა ასეთი განცხადება მიიღეს იმიტომ რომ იმ ხალხს არ ესმის იმ ხალხის და არ დაინტერესებს ეს უბრალოდ. მე მიმაჩნია რომ ეს ხელისუფლების საზოგადოებრივი ორგანიზაციების არასამთავრობო ორგანიზაციების ზოგადად ქართული სახელმწიფო საქმეა არ ისმის საქართველოს თითოეულ მოქალაქეს თუ საჭიროა კარდა კარიეროს და აუხსნას რომ ნატო ეს არ უნდა ეს არ ნიშნავს აპრიორი რომ აქ დადგება რაღაც უზარმაზ არის რაკეტები ჩვენიც აიქნება დაცული თუმცა ესეც არის რა თქმა უნდა და ჩვენ ვერავინ ვერაფერს ვერ დაგვიბედავს პირველ რიგში სიძლიერე ჩვენი გამოიხატებოდეს იქნება იმაში რომ ჩვენ გვექნება ძლიერი სახელმწიფო თავისი ინსტიტუტები. ამის შემდეგ ჩვენ გვეცოდინება სადმინის ჩვენს მიერ გადახდილი გადასახადები. ნამდვილად სწორადი ხარჯება ეს ჩვენი შეარაღებული ძალებზე. სადმინის დაუშვათ ჩვენი გადასახადები რომელიც მიმართული არის იგივე დემოკრატია პრობლემების გადასაჭრელად. ან არის კი ეს პრობლემები სათანადოდ გადაჭრილი. აი ეს საკითხი ეს ის საკითხებია რომელიც გარშემო ჩვენ მე მიმაჩნია და ხელისუფლებამ პირველ რიგში ამიტომ ბატონ ლაშას მინდა უბრალოდ მოუბრუნდეთ, როდესაც დემოკრატიის პრეტენზიულობაზე მიდის საუბარი,
მე არავითარ შემთხვევაში პიროვნულად მე არ მიგულისხმებიხათ უბრალოდ ხელისუფლების გამოძიება. არა, უბრალოდ იმაზე პირველ რიგში ალბათ ვინც იღებს საერთო წესი ასეთია პოლიტიკაში პასუხისმგებლობას არსებულ ვითარებაზე, თუნდაც საერთო წარმატებებზე თუ წარუმატებლობებზე პირველ რიგში პოლიტიკურ სპექტრში ეს არის ხელისუფლება. ამ შემთხვევაში ამ ხელისუფლების ერთ-ერთი შტოს წარმომადგენელი ხარ თქვენ, თორემ მთლიანობაში ბუნებრივია თითოეული ჩვენ ადამიანი არის ამაზე პასუხისმგებელი. არჩევნები გაყალდება თუ სასამართლო გარდაც ვარ პასუხისმგებელია ხელისუფლება, მაგრამ მასთან ერთად აუცილებლად ჩვენც და ჩვენ პასუხისმგებლობას არავითარ შემთხვევაში არ უნდა გავიწყოთ. კიოდ ჩვენი მოსაზრება, ნუ ასე არის საერთოდ მიღებული. თუ ვერი ვარ და ხელისუფლება ჩვენ ვქირავთ ბატონ ლაშას, ბატონ მიხეილ სააკაშვილს და დანარჩენ სხვებს, ეგა ტეშელაშვილს ჩამაგის ელფას ვქირავთ და ვაკეთებთ ვალდებულებებს, მაგრამ ჰქონდა ტერიტორიული ძალების აღდგენა, გვეუბნებოდნენ აღდგენთო, ნუ ცოტა მძიმე დარჩა. შემდეგ საზოგადოება მიდის და გამოთვლის ხოლმე ხელისუფლება. თორემ მექანიზმი იყოს გამოთვლის. შეიძლება შემდეგ ვერ დაამართლონ მაგალითად რესპუბლიკელებ მანსხებმა, მათაც გამოთვლის. თუ ვერ იქნებიან კარგი მმართველები და კარგი მენეჯერები, აუცილებლად შემდეგ შეიძლება ისე ბატონი ლაშა და ასი პოლიტიკური გუნდი დაბრუნდეს. უბრალოდ ერთი სტერეოტიპი რაც ძალიან არ მიყვარს არის ის, რომ ხელისუფლებაში მოსულ ხალხს რატომ გასაქვს ხოლმე განცდა, რომ ათამ არ არის, არ ვიცი ბატონო შემოძრას წვით გიორგი თქვენი მოსულება მოგესმინა. ესე იგი, რა თქმა უნდა, გაგვიოლდებოდა გაცილებით უფრო მაპის მიღებას, ნატოში გაწევრიანებას, როცა თუ დაუშვათ ჩვენ ჟურნალისტებს არ უთმენდით და მას ფიზიკურ შეურაცხყოფას არ მიმოყენებდით, სასამართლო გუთმები და თავისუფალი დაუშვათ იგივე გაზეთებში ძალოვანი სტრუქტურები არ შევარდნებოდნენ, არ დახურავდით მედია საშუალებებს, ტელეკომპანიებს და ასე შემდეგ. ეს რა თქმა უნდა წინ წაწყდებოდა და უშე შეიძლებოდა გაგშენდა კიდევ შანსი რომ მაპი მიიღო, მაგრამ მიუხედავად ამისა მე ვთვლი რომ აი მისკენ სტრაფო და ნამდვილ ორგანიზაციისკენ სტრაფო რა თქმა უნდა უნდა შევაჩეროთ და შენი აზრით ის რომ დაუშვათ ხვალ შეიძლება მაპი ვერ მიიღოთ საქართველოსილად შესაძლოა დამნაშავე არ ამარტო ხელისუფლება იყოს, დაუშვათ იყოს დამნაშავე საზოგადოებაც იგივე ოპოზიციაც, რომ ოპოზიციამ სარკოპნის რესურსი იმისათვის რომ დაუშვათ ხელისუფლება გააკონტროლოს, თუნდაც მისი დაუშვათ წინასაარჩევნო კამპანიის დროს მოქმედები არ იყოს საკმარისად ისეთი მყარი, რომ იგივე ბატონი დავითი მისი პარტია ძალიან დიდი რაოდენობის ოპოზიციური სპექტრი და არა იმ რაოდენობით რაოდენობოვან თუ არ ითქვა დაუშვათ პარლამენტში შესვლაზე ყოფილიყო პარლამენტში და შემდეგ ქონოდა გარკვეული ბერკეტი რომ ხელისუფლება გაკონტროლებინა. თუმცა აგრეთვე ბატონ მამუკას მინდა უპასუხო რომ ჩვენ შესაძლოა გიზრდიდეს რუსული აგრესიის შანსიც, რომ ესლა და ამ ვითარებაში ჩვენ კიდელად ნატოს ვილაპარაკოთ, მაგრამ აი რა უნდა გავაკეთოთ ნეიტრალიტეტის შემთხვევაში? თანაა დაუშვით რუსეთი გვეტყვის, რომ აი თქვენ გამოაცხადეთ ნეიტრალიტეტი, უარით კითნატოთ რა გსთავაზოს ეს რუსეთი, თუ ბრუნებს აფხაზზე, თუ ბრუნებს სამეჩაბლოს, თუ ბრუნებს დაუშვით იმ სხვა ტერიტორიებს და იმ დევნილებს იმ თავიანთ ადგილებს ზესაიგნებს გამოყარეს იმას რომ პედალირება და ესე იგი პროპაგანდის იარაღებს გამოყენება ნატოში შესვლა არ შესვლა ჩემი რჩევა არის. აქ უნდა იყოს სახელმწიფო შენებრობაზე ლაპარაკი ცენტრალური და ეს არის ერთ-ერთი საშუალება ამისი. მე ესე მგონია ყოველ შემთხვევაში, იმიტომ რომ დაჭერმეთი დამატებითი მოლოდინები, რომელიც არ გამართლა და ამიტომ ხალხს იმედი გაუცრუდა. ამაში ეს მაგრამ ჩემი აზრით მართლა არ გვაქვს კვარტელი ალტერნატივა გადმოწოს. არა, მაგრამ ჩვენ ისედაც აბოზე არა, მაგრამ ამიტომ რეპლიკა. არა, მაგრამ ხო საერთოდი გაჩნდა საზოგადოებაში, ესაზე მართლა გაჩნდა ახლა. რომელმე მოაწეს ჭიგეთ ურთიერთობები რუსეთთან და თუ ჩვენ ვართ ენერგო დერეფანი აზერბაიჯანი რომელიც ამ ენერგიის წყაროა როგორღაც ახერხებს ლავირებას ისე რომ დასავლური ცივილიზაციის კენას ისწრაფოდეს და ამავე დროს რუსეთთანაც ჰქონდეს ნორმალური ურთიერთობა. მე ვერ გეტყვით ამას რომ მოვახერხებდი და არ ვიცი როგორ უნდა მოვახერხო რუსეთთან საერთოდ გამონახვა, მაგრამ ხელისუფლება მე პირადად იმისთვის მჭირდება რომ გონია რომ უნდა იყვნენ ჩემზე ჭკვიანები და მოახერხონ როგორმე რუსეთთან ურთიერთობის მოგვარება ისე მაინც რომ ყოველდღიურად თავს არ გვესმოდეს. ჩვენ პრობლემები შეგვექნა აგვისტოში და ტერიტორიულობასთან დაკავშირებით და შემდეგ. არა იმდენად, იმიტომ რომ ნატოსკენ წავედით. არამედ იმიტომ, რომ ნატოს